გამარჯობა ძვირფასებო, ნაყინების რანკინგი, მოდი ერთად გავიაროთ და აბა წავიდა. ნაყინუშკები და ნაყინები. აბა სეზონიც მოვიდა, რა თქმა უნდა, იმედია ცოტა გამოიდარებს და მერე უკვე წავა ყველას ოჯახში იქნება, ყველას გვიყვარს და ამიტომ მოდით ავირჩიოთ. ვანილის, მე პირადად არ მიყვარს ნერვეზე. საინტერესოდ გამოიყურება, თუმცა სავარაუდოდ მარწყვის არ მიყვარს მეცხრეზე. მარწყვის არ მიყვარს, მაგრამ აი ესეთი კენკრით და რაღაცით შეიძლება რა ვიცი, ისე რა. ორცხობილი ცხოვრებაში ერთხელ გავსინჯე ორცხობილიანი ნაყინი და არ მომეწონა მეათეზე. მეექვსეზე, არც ესენი მაინც და მაინც. ეს არის ფისტა, ფისტის არის? არ გამისინჯავს, თუმცა მსმენია რომ ძალიან გემრიელია, ამიტომ მეოთხეზე იყოს, არ ვიცი. აი ამდენი როგორ უნდა ჭამოთ? აი მართლა ვინმეს თუ გაუსინჯავს აი ამდენ ბურთულიანი და კიდე სართულ-სართულებიანი ნაყინი. ვინმემ ბოლომდე ჭამეთ? აი არ არსებობს. ძალიან მშიერზე შეიძლება ორი ბურთულა შევჭამო. არა, საჩემო არ არის ნამდვილად. ყვითელი რისია ლიმნის? ლიმონი დევს. საინტერესო იქნებოდა გავსინჯავდი მეორეზე. აა, ეს არის ფისტა. აბა ის რა იყო მწვანე? რაღაცა ბალახეული ტარხუნა, ეგეთი რაღაცა? მესამეზე. პირველზე ჩემი საყვარელი, ჩემი საყვარელი, ჩემი საყვარელი, ჩემი საყვარელი პირველზე. ძალიან კარგი, ყველაზე ძალიან შოკოლადის ნაყინი მიყვარს მეგობრებო. ბევრი ლაიქები და კომენტარები თუ მოგეწონათ, რა თქმა უნდა 500 ლაიქი და მეორე ნაწილი იქნება აუცილებლად დროებით.